ეთერში ახალი ერთზე სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად საღამომშვიდობის. არასრულწლოვანი პატიმრის გათავისუფლებასთან დაკავშირებით იუსტიციის სამინისტროში პირველი კომენტარი გაკეთდა. როგორც სამინისტროში აცხადებენ, გასული თვეების განმავლობაში მოზარდის მხრიდან არაერთი ძალადობრივი ქმედება დაფიქსირდა, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ის არასრულწლოვანი იყო და იმავე დროს იმყოფებოდა ფსიქონევროლოგიურ დისპანსერში აღრიცხვაზე, მის მიმართ არ დაწყებულა სისხლის სამართლებრივი დევნა. პროკურორის განმარტებით 15 წლის მოზარდის მიერ ძალადობრივი ფაქტების განმეორების შემდეგ გადაწყდა მას დროებით შეზღუდოდა თავისუფლება. ამ დროისთვის მოზარდი გათავისუფლებულია და მისი მკურნალობის ხარჯებს ჯანდაცვის სამინისტრო გაიღებს. საზოგადოების უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე და ასევე მისი სამედიცინო ექსპერტიზის წარდგენის მიზნით გადაწყდა დროებით შეგვეზღუდა სანდრო სარდარიანისათვის თავისუფლება. ამავე დროს პარალელურ რეჟიმში მიემართა ჯანდაცვის სამინისტროს, რათა გაეღო შესაბამისი ხარჯები სამკურნალოდ, ექსპერტიზის ჩასატარებლად. მათგან დადებითი გადაწყვეტილების მიღების შემდეგ პროკურატურა მიმართა სასამართლოს შეფერდებული აღკვეთის ღონისძიების თავდებობით შეცვლის თაობაზე. ამჟამად არასრულწლოვანი გათავისუფლებულია. რამდენიმე წუთის წინ თბილისის საქალაქო სასამართლომ 15 წლის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოზარდი დარბაზიდან გაათავისუფლა. ის ორი კვირის წინ ნიტორის მაღაზიაში ლოდის ფურდობის მცდელობისთვის დააპატიმრეს. ეპილეფსიით დაავადებული მოზარდი 2005 წლიდან აღრიცხვაზეა ფსიქონევროლოგიურ დისპანსერში. შესაძლო იყო ის ხონის ფსიქიატრიულ საავადმყოფოშიც მოხვედრილიყო. პროცესს ჩვენი კორესპონდენტი გიორგი მანჯავიძეც ესწრებოდა და დეტალებზე ის ისაუბრებს გიორგის აღამშვიდობის. საღამშვიდობის სოფო. პატარა მოზარდი უკვე ყოფილი პატიმარი ამ წუთებისთვის უკვე სახლში იმყოფება მშობლებთან ერთად. რაც შეეხება მისი განთავისუფლების ამბავს, როგორც იცით, პროკურატურასთან დღეს აქცია ჩატარდა და აქციის მსვლელობისას ჩვენ დაგვირეკეს ოჯახის წევრებმა და სწორედ მაშინ შეგვატყობინეს, რომ პროკურატურამ მიიღო ამ ბავშვის გათავისუფლების გადაწყვეტილება. აქციიდან უკვე აქციის მონაწილეები და ჩვენ ჟურნალისტები გავემართეთ საქალაქო სასამართლოში. ჩვენ ერთად წამოვიდა სოზარ სუბარიც, რათა თავდებში ჩადგომოდა ამ მოზარდს. სასამართლო პროცესთან ჟურნალისტები და დამსწრეები გამოგვიშვეს, რადგან მოსამართლე მიიღო გადაწყვეტილება, რომ ეს პროცესი იყო დახურული და სასამართლოს დარბაზიდანვე მოხდა ამ მოზარდის გათავისუფლება. ჟურნალისტებმა და აქციის მონაწილეებმა პატარა ბავშვი ტაშით გააცილეს საპატრულო მანქანისკენ და უკვე პატრულმა სახლში მიიყვანა ეს ბავშვი. სამწუხაროდ ჩვენამ კადრების გადაღების უფლებები არ ჰქონდა. გამოვიდა წარმომადგენელი და უთხრა, ოღონდ აქედან მოგშორდით და ბავშვს გამოუშვებთ, ოღონდ თქვენგან ორი ადამიანი მოვიდეს, ვინც დაუდგება თავდებობაში. დაჩი მდამერეკა მე და მითხრა, რომ აი ერთი მე ვიქნები და თუ ხარ თანახმარო თავდებობაში დაუდგენ, იმიტომ რომ მაინც ნუ თქვა კანონი მოითხოვს, რომ ცნობილი მეტნაკლებად ცნობილი ადამიანი უნდა იყოს, ვინც თავდებობაში უდგება. ზუსტად 5 წუთში ბავშვი ზედა მდარეკა, რომ ამ წუთში დამერეკესო, აღარანაირი თავდებობა აღარ არის საჭირო, ნუ რავი ნუ მოვაო, ნუ ციხეს და მოვლენო, ნუ სასამართლოშიო, ნუ ოჯახშიო, ჩვენ თვითონ მოვიყვანთ და ყველაფერი კარგად იქნება. ყო თავარი არის ის, რომ მადლობა ღმერთს, გავათავისუფლეთ ეს ბავშვი და როგორც ეს ბავშვი გავათავისუფლეთ და გამოგვიგლიჯეთ ამ ათხელიდან, ისე მთელ ქვეყანას გამოგვიგლიჯავთ ძალიან მადლობა. სოფო, აღსანიშნავია ის, რომ ბავშვის გათავისუფლების გადაწყვეტილების შესახებ ოჯახს აცნობა პროკურატურამ, რაც შეეხება ადვოკატს, ადვოკატი არც ოჯახის წევრებს დღეს მთელი დღის განმავლობაში და არც ჟურნალისტებს ტელეფონზე არ პასუხობდა. ოჯახის წევრებმა ადვოკატი მხოლოდ სასამართლო პროცესზე ნახეს. პროცესის შემდეგ ჩვენ ცადეთ ადვოკატთან გასაუბრება, თუმცა როგორც ამ სამი დღის განმავლობაში მან კომენტარზე ეხლაც უარი განაცხადა. შუამდგომლობა იყო აკვეთი ღონისძიების შეცვლაზე. მანამდე თუ იყო სასამართლოს პროცესში კანონიერი წარმომადგენლის თანხმობა არ ამობს და ხო, ამ ხნის განმავლობაში ისინი მცდილობენ თქვენთან დაკავშირებას და ამბობენ, რომ ვერ დაკავშირდნენ და მოუწოდებლობის გამო თქვენ უარს ამბობთ მათ. არა, უბრალოდ დარეკეს იმ პერიოდში, როდესაც პროცესზე ვიყავდა, შემდგომ დამეკავშირდა მამამისი და ვისაუბრე. სამი დღის განმავლობაში ისინი მოთხოვნით დაინიშნა. სოფო, როგორც გითხარით, მოზარდი უკვე სახლში ოჯახის წევრებთან ერთად იმყოფება და თუ როგორ განვითარდა დღის განმავლობაში მოვლენები, ამას მოგვიანებით ჩვენ სიუჟეტში შემოგთავაზებთ. დიდი მადლობა, ეს იყო გიორგი მანჯავიძე, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ სასამართლომ 15 წლის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოზარდი, რომელიც ორი კვირის წინ ნიტორას მაღაზიაში ლოდის ფურდობის მცდელობისთვის დააკავეს, დარბაზიდან გაათავისუფლა.
საქართველოში ბავშვების 80% ფიზიკურად, ხოლო 82% ფსიქოლოგიურად სჯიან. გამოკითხული მშობლების დაახლოებით 21% აცხადებს, რომ შვილს სისტემატურად სცემს. ბავშვებზე ძალადობის ძალიან მაღალი დონე იუნისეფის მიერ ჩატარებულ მკვლევამ გამოავლინა. კვლევაში ასევე ჩანს, რომ ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ძალადობას ბავშვები საკუთარ ოჯახებში ადრეული ასაკიდან აწყდებიან. ძალადობის სხვადასხვა ფორმების გამოუსწორებელ შედეგებზე და მშობლებთან მუშაობის აუცილებლობაზე საუბრობენ ფსიქოლოგები. კვლევაში დაფიქსირდა სადღაც 70%-მდე ბავშვები, რომლებიც განიცდიან სხვადასხვა სახის ძალადობას და აქ შედის როგორც მსუბუქი, ასე მძიმე ფორმის ძალადობები, ასევე სადღაც 22%-მდე ბავშვები განიცდის მძიმე ფორმის ძალადობას, ანუ განმეორებით ფიზიკურ შეურაცხყოფას. ორი ბიჭი მყავს და ზოგჯერ რო ვერ ვაგებინებ, ესეთი ხერხი მაქვს, ცოტა მოვარტყამ ხოლმე რაღაცა და დაშე ახლა ესეთ კატეგორიულად, რომ ბავშვს ზიანი მივაყენო და სხვანაირად არ ვიცი, არ წარმომიდგენია. გაუბრაზდე და რაღაცა რაგზე დამოარტყა, ბოდიში შეიძლება, მაგრამ ახლა ყურები დააგლიჯო, ისე რომ პრობლემები შეექმნას და შიშზე ბავშვ რაღაცა გაუშტეს, ესე იგი ფსიქოლოგიამ შობელთან ჩასარავი. ბიძინა ივანიშვილის მილოცვა ბავშვებს, ქართული ოცნების ლიდერის, პრესსამსახური კოალიციის ლიდერის განცხადებას აავრცელებს. ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ იზრდება იმ ბავშვთა რიცხვი, რომლებიც სახელმწიფოსთან ყურადღებას და ზრუნვას საჭიროებენ. როგორც ყველა ცივილიზებული ქვეყნისთვის, ისე საქართველოსთვის დიდი მნიშვნელობა უნდა ჰქონდეს ბავშვთა უფლებებისა და ჯანმრთელობისთვის ზრუნვას, მათი აღზრდა განვითარების ხელშეწყობას. ჩვენ ვიბრძოლებთ ასეთი ქვეყნისთვის, სადაც აღარ იქნებიან ქუჩაში ხელგაწვდილი ბავშვები, სადაც სახელმწიფო თითოეულ მატრანზე ეზრუნებს და დაცული იქნება ბავშვთა უფლებები, ნათქვამია განცხადებაში. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან ერთად რუსთაველის ძეგლიდან პარლამენტამდე გზა ფეხშიშველმა გაიარეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა დედებმა. ამ ფორმით გამოხატული პროტესტით ისინი მთავრობის ყურადღების მიპყრობა შეეცადნენ. მათი თქმით, სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს როგორც ჯანმრთელი, ისე უნარ შეზღუდულ ბავშვებზე ზრუნვა. მეტი ყურადღება უნდა მიერთეს ბავშვების სოციალურ დაცვას და სათანადო განათლებას. არციაში არასამთავრობო ორგანიზაციებში დაწევრიანებულ უნარ შეზღუდულ ბავშვთა მშობლებთან ერთად მათი შვილებიც მონაწილეობს. ამ ბავშვებს ჰქონდათ 80 ლარი პენსია, 10 ლარი მოუხდეს, გახადეს 70 ლარი. დღესდღეობით ამ ბავშვებს სულ ჭირდებათ ფსიქოტროპული წამლები, ჭირდებათ პამპერსი მუდმივ. არავინ არ იღებს ამაზე პასუხისგებლობას. სოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციები პირდაპირ ავალდებულებენ ამ ძიმე კატეგორიის ბავშვებზე ფსიქოტროპული მედიკამენტის უფასოდ გაცემა. 70 დედა ყავს ორგანიზაციაში და ყოველ დღე შვილის კრუნჩხვა და ეპილეფსიას უყურებენ. ეს ბავშვები არიან ქრონიკული დაავადების მატარებლები, ხოლო სადაზღვევო კომპანიები ქრონიკულ დაავადებებს არ აფინანსებენ. ბავშვთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით მოძრაობა არამ და სოლიდარობა უკანონო პატიმრებმა ერთობლივი ბრიფინგი გამართეს. ორგანიზაციებმა უკანასკნელი ერთი წლის განმავლობაში ხელისუფლების მხრიდან ბავშვთა უფლებათა უხეშ დარღვევებზე გაამახვილეს. ყურადღება მათი თქმით განსაკუთრებით იზღუდება ქუჩაში მცხოვრები და მიუსაფარი ბავშვების უფლებები. ორგანიზაციებმა ასევე დააფიქსირეს თავიანთი პოზიცია 53 სტოლიდან მიხეილ ალერსიძის დარეცხვის. გასული წლის 26 მაისში 14 წლის ირაკლი დიასამისის სასტიკდა ცემისა და არასრულწლოვანი განცახდებას ეს პატიმრობის შესახებ. მათი თქმით, ეს ფაქტები ნაცვლად მიუთითებს იმაზე, რომ საქართველოში ბავშვთა უფლებათა კონვენცია ირღვევა. ყველაზე უფრო მწვავე უფლება დარღვევა, რომელიც საქართველოში ხდება, ეს არის მაწანწალა ბავშვების უფლებები. რეალურად მოძრაობა არამ რამდენიმე თვის წინ გააკეთა კამპანია, სადაც ჩვენ აღწერეთ ესეთი ადამიანები, ბავშვები, რომლებსაც საერთოდ არ გააჩნიათ არანაირი თავშესაფარი, არ აქვთ პირადობის დამადასტურებელი მოწმობები, არანდიან არ საჩაწერილები, არ ყავთ მშობლები. შესაბამისად, ასეთი ბავშვების პრობლემა არის ძალიან მძიმე. ჩვენ მოუწოდებთ ხელისუფლებას იყოს უფრო ლიბერალური, არასრულწლოვანი იგივემ ჩაურდებლებთან დაკავშირებით, მოუწოდებთ, რომ იყოს ნორმალური პირობები საშელახსულების დაწესებულებებში, სადაც განთავსებულები არიან არასრულწლოვანი მშაურდებლები. მოუწოდებთ, რომ პატიმრობა გამოყენებული იყოს მხოლოდ და მხოლოდ უკიდურეს შემთხვევებში. შიდა ქართლისა და მცხეთა-მთიანეთის საოლქო პროკურატურამ ჟურნალისტ რელა მთიულიშვილის დაკავების ფაქტზე გამოძიება დაიწყო. ჟურნალისტი დაკითხვაზე დღეს საღამოს დორის პროკურატურაშია დაბარებული საქმის გამომძიებელი ნიკა პაპაშვილი იძიებს. საქმე აღძრულია სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლით, რაც მოხელის ან მასთან გათანაბრებული პირის მიერ სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებას გულისხმობს. რელა მთიულიშვილი თიანეთის პოლიციამ 20 მაისს დააკავა, მას ფოტოკამერა წაართვეს და გადაღებული მასალის წაშლა მოთხოვეს. თიანეთის პოლიციაში ჟურნალისტ ფიზიკურად გაუსწორდნენ და სიტყვი არის შეურაცხყოფა მიაყენეს, რის გამოც შემდეგ ის თიანეთის საავადმყოფოში მოათავსეს.
პოლიტიკური ზეწოლის კიდევ ერთი ფაქტი საჩხერეში გუშინ და დღესდილით კოალიცია ქართული ოცნების აქტივისტები პოლიცია მოულოდნელად ქუჩიდან აიყვანა. მათ ნარკოლოგიური შემოწმება ჩაუტარეს, როგორც კოალიციის რაიონულ ოფისში აცხადებენ, პოლიციამ დაკავების მიზეზად განყოფილებაში შემოსული ანონიმური ზარი დაასახელა, რამაც ახალგაზრდების დაკავება გამოიწვია. ოცნებაში მიაჩნიათ, რომ აქტივისტების დაკავებები მათი დაშინების მიზნით ხდება. მოვიდნენ სახლში მოგვიკითხეს და ვითხრეს, რომ ნარკოტიკთან დაკავშირებით ვიყავით გადასამოწმებელი. იყო ინფორმაცია შესული და წამოყვანეს შევამოწმეს და აღმოსდით სუფთა. Петро ეს იყო ზეწოლა ბავშვებზე, როგორც ნებისმიერ რაიონში ხდება ქართული ოცნების წარმომადგენლებზე. დღეს კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ზვია ძიძიგური რუსთავის შტაბში უბნების კოორდინატორებს შეხვდა. სამუშაო შეხვედრაზე ძიძიგურმა კოორდინატორებს სამომავლო სამოქმედო გეგმები გააცნო და მათ შეკითხვებს უპასუხა. ქვემო ქართლი ერთ-ერთი პრობლემური რეგიონია და სწორედ ამიტომ დღეიდან ზვია ძიძიგური ყოველდღიურად გამართავს შეხვედრებს მოსახლეობასთან. 27 მაისის შემდეგ თბილისის ტალღა გადაედო ქვემო ქართლს, ჩვენს თავ სამუშაო შეხვედრებს ხშირად გაუმართავს, განაცხადა ძიძიგურმა. ძალიან კარგი განწყობით არიან, გამარჯვებისთვის არიან მზად და მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი კომფორტია ასეთი განწყობის მქონე სიტუაციაში მუშაობა და ეს განწყობა ყველაფერი 27 მაისის პრეზენტაციამ და ბიძინა ივანიშვილის საერთოდ პოლიტიკაში შემოსვლამ გამოიწვია. ქართული ოცნება ორ შაბათიდან რეგიონებში გასვლას დაიწყებს. ეს განცხადება კახიკალაძემ სამტრედიაში პარტიის აქტივისტებთან შეხვედრისას დააკეთა. საქართველოს ნაკრების ყოფილი ფეხბურთელის თქმით, ხელისუფლების მხრიდან ნაციონალური არხების კონტროლის გამო ხალხთან ინფორმაცია ვერ აღწევს, თუმცა მიუხედავად სირთულეებისა, ქართული ოცნება ყველა რეგიონში თითოეულ ადამიანთან მისვლას გეგმავს. მიდის ზეწოლა ხალხზე, რა ძალიან ცუდია. ყველა პასუხს აგებს თავის თითოეულ ჩადენილ დანაშაულზე. კანონი იმის შეიძლება დღეს იყოს არასამართლიანი ქვეყანა და არ იყოს სამართალი და ძნელი იყოს მოძებნა ქვეყანაში სამართალი, მაგრამ მომავალში კანონის წინაშე ყველა აგებს პასუხს. დღეიდან საქართველოში ახალი თანამგზავრული ტელემაუწყებლობა იწყებს ფუნქციონირებას. კომპანია ბლერსისატი სატელიტური გადამცემი სადრურის მეშვეობით საკუთარ მომხმარებლებზე ყველა ქართული მაუწყებლისა და ასამდე პოპულარული უცხოური არხის სიგნალის მიწოდებას გეგმავს. თუმცა კომპანიის სამაუწყებლო არხების სიაში ჯერ არ ფიგურირებს მეცხრე არხი. ბლერსისატის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ მეცხრე არხის გადაცემების ტრანსლირებისთვის მზად არიან და მხოლოდ შეთავაზებას ელიან. მეცხრე არხის სიგნალის ტრანზიტზე უფლების მიღების შემდეგ კი ბლერსისატი თანამგზავრული მაუწყებლობა ყველი ოპერატორების ბაზარზე მონოპოლისტური პოზიციების მოპოვება შეწყებს. ქართულენოვანი არხების სრული პაკეტი შეთავაზების პირობებში ბლერსისატი გლობალ ტივი შეავიწროებს, რომელსაც 5 სატელევიზიო არხმა სერვის შეთავაზებიდან საკუთარი სიგნალის გათიშვა 2 თვის წინ მოსთხოვა. საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკის წყალობით შესაძლებელი გახდა ასეთი კომპანიების ჩამოყალიბება. ეს არის კერძო ინვესტიცია და კერძო ინვესტორების მცდელობით, ამ შემთხვევაში ბლექსისატის და ბლექსი გრუპის მცდელობით ეს განხორციელდა. შესაბამისად ეს არის დასტური იმ პოლიტიკისა, რომელიც აქვს საქართველოს ხელისუფლებას, რომ ყველასადმი ჰქონდეს თანაბარი მიდგომა და ყველას ჰქონდეს თანაბარი საშუალება ამ შემთხვევაში გავიდეს თანამგზავრზე და ქართულ საზოგადოებას თუ მთლიანად ევროპის კონტინენტზე არსებულ ყველა სახელმწიფოს მოქალაქეებს კონდენს საშუალება მიიღონ 28 ქართული არხი, მათ შორის თქვენი არხიც. გლობალს მარტო თბილისში აქვს დაფარვის ზონა და დასავლეთში მაგას დაფარვის ზონა არ აქვს და რისთვის აყენებს? მე როგორც ვთქვი, გლობალის თავაზობს თურქსატისტებს. ხო და ის გლობალის თავაზობს, სატელაიტი თავაზობს, ლილოში იყიდება, რა პრობლემაა? და თქვენ ამ ბაზას შეძლებთ რომ გამოიყენოთ? ჩვენი ბაზაა ეს, ჩვენი ბაზაა პირადად. ჩვენთვის არის განსაკუთრებით კარგი, იმიტომ რომ ჩვენ აღარ დაგვჭირდება თეფშების დაყენება, მარტო რესივერებს დავარიგოთ. სურთიჩი გარევაჭრობის არძალვას 200-მდე მოვაჭრის ხმაურიანი პროტესტი მოყვა. ისინი გარევაჭრობის შემოდრომამდე დაშვებასთან გამგებელთან შეხვედრას მოითხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში არცების გამართვას გამგებლობისა და გუბერნიის შენობასთან აპირებენ. დილიდან ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე პოლიციის თანამშრომლები დრანან. დილიდან ზუგდიდის გამგეობასთან შეკრებილი გარემოვაჭრები გამგებელთან შეხვედრას უშედეგოდ ითხოვდნენ. ორი დღის წინ ზუგდიდის გამგეობისა და მხედველობის სამსახურის თანამშრომლებმა გარემოვაჭრებს გაფრთხილების ოქმზე მოაწერინეს ხელი. ოქმის მიხედვით გარევაჭრობის შემთხვევაში მათ 500 ლარიანი ჯარიმის გადახდა მოუწევთ. ყველამ განუაცხადეთ ლარი, არ მოუწერეთ ხელი.
ხო და ამაზე განაწყინებულები თქვენ დღეს თქვენ არა და პირველიდან უკვე არ იქნებით არ იმუშავებთ. რაზე უნდა მოგვეწერა ხელი შიმშილი დრო კლავს იმაზე? არა ბატონო, ამაზე ხელს ჩვენ არ მოვაწერთ. გამორიცხული ვარიანტია. გარემოეჭრებს ალტერნატიული ფართი ბაზრის დირექტორმა გია კანკიამ ბაზრის შიდა ტერიტორიაზე შესთავაზა. თუმცა როგორც გარემოეჭრები აცხადებენ, ბაზარში ანტისანიტარია. თანაც ყველა მათგანის დაკმაყოფილებას კანკია ვერ ახერხებს. თავიდან ბოლომდე ადვილი ცარიელია. ნახე და რამოდენად ფართულია ცარიელი. არ მოგწონს ის ადგილი არის ბრატიაგებისა. უარგისი ადგილი. აქციის მონაწილეებმა დასახმარებლად ქართულ ოცნებას მიმართეს. მე მათ შევთავაზე, რომ მათ შეხვედრიდან გიორგის ხოლოხიას დავლოდებოდით, იქნებ საკითხი დადებითად გადაწყვეტობოდა, დადებითად გადაუწყვეტობის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გავაგრძელებდით მათთან ურთიერთობას. ზუგდიდის გამგეობაში ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ. მეცხრეახის შეკითხვებს არც ზედამხედველობის სამსახურის თანამშრომლები პასუხობენ. ჩვენ რომ ნახეთ ეს გადაწყვეტილება, არ ქონდა არც თარიღი, არც ბეჭედი, არც ხელმოწერა. მე ვერ გეთქვი. გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომლები უცნობი პირების მხრიდან მუქარისა და დაშინების ზარებზე საუბრობენ. როგორც რანცხლების სპეციალისტებმა დღეს ჟურნალისტებსა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს განუცხადეს, შესაძლოა ეს პირები დაკავშირებული იყვნენ ძალოვან უწყებებთან. ამბარაუც ადასტურებენ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაშიც ორგანიზაციამ ამის შესახებ სპეციალური განცხადება ჯერ კიდევ გუშინ გამოაქვეყნა. დღესდღე ახალგაზრდა იურისტები პროკურატურას ანონიმური ზარებით დაინტერესების წენ და სისხლის სამართლის საქმის აღძრის წენ მოუწოდებენ. შინაგან საქმეთა სამინისტროში კი განათლების სპეციალისტთა განცხადებაზე კომენტარს არ აკეთებენ. დღესვე ცნობილი გახდა გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილ დირექტორსა და მინისტრ შაშტინ შორის დაპირისპირების კიდევ ერთი მიზეზი. საქმე ეხება ეროვნული გამოცდების შემდეგ აპელაციების გადახედვის უფლებას. ფლებების პროექტი დებულებაში, რომელიც გულისხმობდა სააპელაციო კომისიის დასკვნის, ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ გადახედვას და ეს გადახედვა უნდა მომხდარიყო არა ანონიმურობის პრინციპის დაცვით, არა დაშიფრულად, ასე ვთქვათ, არა შტრიხკოდების სისტემით, არამედ სახელებითა და გვარებით. ჩემთვის ცნობილი არის კონკრეტული ფაქტების ზეწოლისა. რამდენიმე ტიპისა არის ცნობილი, მაგალითად პოლიციელების სახლში მისვლა, გამოკითხვა, დაშინება, ტელეფონით დარეკვა ამგვარი ფორმით, რომ იცი რა, შენ ბიჭები ყავს და მიხედე მათ, ოღონდ სამწუხაროდ, თუ საბედნიეროდ არ სამწუხაროდ ჩვენი დღევანდელი ვითარებისათვის, ნუ ცხადია ამ კონკრეტული ფაქტების შესახებ უფრო დეტალურად ვერ ვისაუბრებ, გასაგები მიზეზების გამო იმ ადამიანების უსაფრთხოების გათვალისწინებით. შესაძლებელია შეიცავდეს სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებულ დანაშაულის ნიშნებს, იმიტომ რომ ზეწოლა მუქარ ადამიანის ნების თავისუფალ გამოვლინებაზე დაუშვებელია. ეს არის ადამიანის გადაწყვეტილება, მას უნდა იმსამსახურში მუშაობა თუ არ უნდა. ვერავინ, ვერავის, ვერ აიძულებს კანონის თანახმად რომ იმუშაოს მაინც და მაინც რომელიმე სამსახურში. გარდა შინაგან საქმეთა სამინისტრო და განათლების სამინისტრო მანდატური ყველა სკოლის დირექტორად არც ერთი სკოლა ზონდერის გარეშე. ასეთი ტრანსპარანტები მიიტანეს დღეს სტუდენტებმა განათლების სამინისტროსთან. ისინი ხატია დეტანოიძის გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორად დანიშნოს აპროტესტებენ. სტუდენტები განმარტავდნენ, რომ ქვეყანაში შექმნილია პოლიციური რეჟიმი, რომელმაც უკვე განათლების სისტემაში გადაინაცვლა. შესაძლოა გადმოდეს განათლების სამინისტროში და ბარემ გავაერთიანოთ ეს ორი სამინისტრო და ვიყოს ერთიანი მთლიანი სამინისტრო, რომელიც დაქვემდებარებაში იქნება შესაძლოა და ბატონი ვანო მერაბიშვილის. განათლების სამინისტროს ვეხმარებით ახალ-ახალი იდეების დამკვიდრებაში, განათლების რეფორმის განხორციელებაში. ეს ფაქტი რა თქმა უნდა იმდენად დაუშვებელია, რომ ამ მიზნით პროტესტის გამოთქმას აზრი აღარ აქვს. ამას უბრალოდ ჩვენ მოხდეს ასეთი სახის პროტესტი, რომელსაც დღეს ჩვენ სტუდენტური ხმა და თავისუფალი სტუდენტები ერთად მართავთ აქ. კამპანიის ეს შენდეხება მონაწილეები ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს ჰილარი კლინტონს მიმართავენ და მათ მიერ მომზადებული საკანონმდებლო წინადადების მხარდაჭერას თხოვენ. კამპანიის მონაწილეები აცხადებენ, რომ საკანონმდებლო წინადადება, რომლითაც მათ პარლამენტს მიმართეს, დაავალდებულებს სამაუწყებლო საკაბელო კომპანიებს უზრუნველყონ მათ ქსელში ყველა ტელევიზიის მაუწყებლობა. შესაბამისად, ეს დაავალდებულებს ტელევიზიებს ისარგებლონ ყველა საკაბელო კომპანიის მომსახურებით. ჰილარი კლინტონის ვიზიტი საქართველოში 5 ივნისს არის დაგეგმილი. ჩვენ მივმართავთ ქალბატონ ჰილარი კლინტონს, რომ ქვეყანაში საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნების სამართლიან და კონკურენტულ გარემოში ჩატარებისა და პლურალისტული მედია გარემოს განვითარების აუცილებლობიდან გამომდინარე, მოხარული ვიქნებით, თუ კი საქართველოში თქვენი ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში ქვეყნის ხელისუფლებასთან მოლაპარაკებისას გამონახავთ საშუალებას
გამოხატოთ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პოზიცია აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით. მასკერის პრინციპების დანერგვა საქართველოს მოქალაქეებს და საქართველოს სამომრჩევლოს მისცემს შესაძლებლობას, რომ მოისმინოს განსხვავებული აზრები, მოისმინოს განსხვავებული შეფასებები და ამ ორივეს მოსმენის შემდეგ საკუთარი გადაწყვეტილება მიიღოს. ეთერში ახალი ერთს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია დღეს მოციქულთა სწორის წმინდა ნინოს საქართველოში შემოსვლის დღეს აღნიშნავს. წმინდა ნინო წარმოშობით ტრაბადოტის თალარკოლესიდან იყო, მისი მამა ზაბოლონი საფრანგეთის განმანათლებლად ითვლება. მოციქულთა სწორი თვალწული ნინო საქართველოში დაახლოებით 323 წელს ჯავახეთის მთებით შემოვიდა, მას ღვთისმშობლის მიერ ბოძებული ვაზის ჯვარი ეპყრახელთ. ქართველთა განმანათლებისა და მოციქულთა სწორის წმინდა ნინოს ჩადადებით საქართველოში ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად 321 წელს გამოცხადდა. ყოველ წმინდა ამის საკათედრო ტაძარში სადღესასწაულო წირვა კათოლიკოს პატრიარქმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორე მაღავლინა და შემდეგ მრავალ ცხადაჯებით მიმართა. პატრიარქმა ადამიანის უძლურებაზე ისაუბრა. არ მაგრულება ისეთი ახალგაზრდა, რომელიც წავაშორეულ ქვეყანაში სათადაროდ, ეს იმას ნიშნავს, რომ დაუძლურდა კაცობრიობა ადამიანი. ახალგაზრდები დატაცებული არიან გართობით, ბრძანა ცხადაჯებისას უწმინდესმა. კათოლიკოს პატრიარქმა ასევე აღნიშნა, რომ ადამიანი უძლურია, მაგრამ მაინც რჩება ხატა თუფლისა. წმინდა ნინო სულ პატარა მიიღო ასეთი გადაწყვეტილება, რომ მოექცია ჩვენი ერი. მე არ მეგულება დღეს ისეთი ახალგაზრდა, რომელიც წავიდოდა შორეულ ქვეყანაში და მოაქცევდა ხალხს. ეს იმას ნიშნავს, რომ დაუძლურდა კაცობრიობა, დაუძლურდა ადამიანი, დაუძლურდა ახალგაზრდობა. საქართველოს სამოციქულო ეკლესია ორჯერ აღნიშნავს ნინოობას, 27 იანვარს და 1 ივნისს. 1 ივნისს დღეს აღნიშნავთ წმინდა ნინოს საქართველოში შემოგზავნებას, რომელიც აღესრულა 323 წელს. წმინდა ისტორიად საქართველოს მიულოცო დღევანდელი დღე ყოფილიყოს გამხიანების და გაერთიანების დღე. ტერორტების სერიას ბაღდადში 16 ადამიანი ამსხვერპლა, 50-ზე მეტი კი დაშავდა. დილით ქალაქის სხვადასხვა უბანში 5 აფეთქება მოხდა. ყველაზე მეტი მსხვერპლი თვითმკვლელი ტერორისტის მიერ რესტორანთან განხორციელებულ ტერორტს მოყვა აფეთქების შედეგად 12 მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. მომხდარზე პასუხისმგებლობა არავის აუღია. კოსოვოში სერბებსა და ნატოს სამშვიდობოებს შორის შეტაკება მოხდა, ვითარება მაშინ დაიძაბა, როდესაც სერბები დასახლებულ სოფელ რუდარეში ბარიკადების დასასრულად ნატოს მძიმე ტექნიკა და 150-მდე ჯარისკაცი გამოჩნდა. ბავშვთა წინაღობებით ადგილობრივი მოსახლეობა დასახლებაში კოსოვოელი ალბანელების შესვლას უშლიდა ხელს. სერბებმა ჯარისკაცებს ქვები დაუშინეს, რამდენიმე ამბოხებულმა შეერაღებული წინააღმდეგობაც სცადა. საპასუხოდ სამხედროებმაც რამსადენი გაზი და რეზინის ტყვიები გამოიტანეს, შეტაკების შედეგად 4 ადამიანი დაშავდა. ოცდათერთმეტი წლის შემდეგ ევროპაში საგანგებო მდგომარეობა გაუქმდა. აღნიშნული კანონი 1991 წელს პრეზიდენტის მკვლელობის შემდეგ შემოიღეს და მისი გაუქმება ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა იყო იმ დემონსტრანტების, რომლებმაც ჰოსნი მუბარაქის მმართველობის წინააღმდეგ საპროტესტო ტალღა ააგორეს. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტში კანონის გაუქმებას დემოკრატიის გზაზე წინ გადადგმულ ნაბიჯად აფასებენ. შეერთებული შტატები სირიაში სამხედრო ინტერვენციას მხარს არ უჭერს და აპირებს რუსეთს პოზიცია დიალოგის გზით შეაცვლევინოს, აცხადებს ჰილარი კლინტონი. სახელმწიფო მდივანმა კოპენჰაგენში სიტყვით გამოსვლისა სირიის თემაზე საუბარს დიდი დრო დაუთმო. ჰილარი კლინტონი სკანდინავიის ნახევარკუნძულზე ევროპული და კავკასიური ტურნეს ფარგლებში იმყოფება. 5 ივნისს კი სახელმწიფო მდივანი საქართველოს ეწვევა. ამჟამად ჩვენთვის მთავარია კოფიანანის სამშვიდობო გეგმის განხორციელება. ბოლო დღეების განმავლობაში ამ საკითხზე ბევრი საუბარი მქონდა. მომდევნო დღეებში განსაკუთრებულ ყურადღებას რუსეთის ფაქტორს დავუთმობ. რუსეთის ხელისუფლება გამუდმებით იძახის, რომ სამოქალაქო ომის თავიდან ასაცილებლად ყველაფერს გააკეთებს. ჩემთან საუბრებში შექმნილ ვითარებას ხშირად ადარებენ ლიბანის სამოქალაქო ომს. ჩემი აზრით, ისინი რეჟიმს აქეზებენ მაშინ, როდესაც თითოეული ჩვენგანი კონფლიქტის პოლიტიკური გზით დარეგულირებით უნდა ვიყოთ დაინტერესებული.
მერსიტის დედაქალაქში მასშტაბურობის მასშტაბური დემონსტრაცია მიმდინარეობს. ისინი განათლების სისტემაში მთავრობის მიერ დაგეგმილ რეფორმას აპროტესტებენ, რომელიც მასშტაბურობის ტესტირებას ითვალისწინებს. დემონსტრაციამ ქალაქში მოძრაობის პარალიზება გამოიწვია, პედაგოგების დაფიცვა მერსიტაში 21 მაისს დაიწყო. Თეთრ სახლში ჯორჯ ბუშისა და ლორა ბუშის ოფიციალური პორტრეტების პრეზენტაცია გაიმართა, რომელსაც პრეზიდენტმა ობამამ და პირველმა ლედიმ უმასპინძლეს. აღნიშნული ღონისება თეთრი სახლის ერთ-ერთი ტრადიცია, რომელიც მოქმედი და ყოფილი პრეზიდენტების ოჯახებს აპოლიტიკურ გარემოში ერთად უყრის თავს. პრეზენტაციას უფროსი ჯორჯ ბუში წესრებოდა, უმცროსმა ბუშმა სიტყვით გამოსვლის ეს იხუმრა და ბარაკ ობამას უთხრა, რომ მძიმე გადაწყვეტილების მიღების დროს იგი მის პორტრეტს შეხედავს და იტყვის ნეტა ჯორჯი როგორ მოიქცეოდა. ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ეროვნულ გალერეაში მხატვარმა ქეთი მატაბელმა მასტერკლასი გამართა. ბავშვები რამდენიმე საათის განმავლობაში გალერეის ეზოში ხატავდნენ. ფაქტის თეატრალურ სარდაფშიტის სპექტაკლი ოზის ჯადოქარი გაიმართა, წარმოდგენას შესრულებული შესაძლებლობების მქონე ბავშვები ესწრებოდნენ. გალერეაში არის მართლმადიდებელი დღესასწაული. ამდენი ბავშვი შეიკრიბა, ხატავს, მთელი დღის განმავლობაში მიდის ეს ღონისძიება. ბავშვები მოდიან, ხატავენ და იმდენად დიდი დღესასწაული იქნება ეს მათთვის, რომ მთელი ცხოვრება დაამახსოვრდება. ბავშვს აქვს თავისუფალია ბავშვი. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ახალ სხრაზე. ჩემს კოლეგებთან ერთად ნათელა ასაშვილი წარმოგიდგენთ. მე ხვალამდე გემჯდობით. მადლობა, რომ გიყვეთ.